ნაშალვა თქვენ ერთ-ერთ თქვენს ინტერვიუში განაცხადეთ, რომ მოსამართლე არის ღმერთი. რას ნიშნავს ეს? ინტერვიუში არ გამიცხადებია. ეს იყო როგორ უყურებთ ზოგადად მოსამართლესო, ესეთი კითხვა დამისვეს იუსტიციის საბჭოზე და მაშინ თავიდანვე განსაზღვრე ეს და ძალიან კონკრეტული ამბავი მოუყვევი, როდესაც ერთ-ერთმა ამერიკის შეერთებულ შტატების მოსამართლემ ხატოვნად თქვა. ხო, არ დაინტერესებულ ხართ, ვინც ეს გითხრათ? მე აქ თქვენი თეისტური შეხედულებების შესწავლა კი არ მაინტერესებს. ვინც ეს გითხრათ იმ ამერიკელ მოსამართლეს, ხო არ დაინტერესებულ ხართ განათლება სად ქონდა მიღებული? არ ვიცი, არ დაინტერესებულა, უბრალოდ მე აღნიშნე, რომ ესეთი ხატოვანი გამოთქმა არსებობს და ეს გამოთქმა. და ეხლა თქვენ როდესაც გადაწყვეტთ, რომ ადამიანთა დასი დატოვოთ და თუ ბიძინა ივანიშვილმა გადაწყვეტა, რომ გადაგანაცვლოთ ღმერთების დასში, თქვენ მიგაჩნიათ, რომ საზოგადოებას უფლება არ აქვს იცოდეს თქვენ, ასე ვთქვათ, რაღაცა ჯიხურში გახსნილ უნივერსიტეტში რა განათლება მიიღეთ? მე მგონი გვაქვს. ეხლა მე მაინტერესებს, არა უკაცრავად მომისმინეთ, მაინტერესებს თქვენ არ შეგეხებათ საქმე შალვა თადუმაძეს, ძალიან მაღალი რეპუტაციის დუმბაძის სახელობის უნივერსიტეტს არ არის საუბარი, საუბარია ჰიპოთეტურ შემთხვევაზე, როდესაც იმისთვის, რომ ადამიანს აეღო დიპლომი, რომელმაც ისწავლა რეალურად, ისწავლა ბრწყალებში, მაგრამ რა თქმა უნდა 4 წელიწადი ჩაუწერეს, რომ ისწავლა 5 წელიწადი. ეს თაღლითობა არის თუ არა? არ არის თაღლითობა. არ არის თაღლითობა? ვის მხრიდან არ არის თაღლითობა? ეს არ არის თაღლითობა, მე ახსენი ის ნორმატიული ბაზა. მაგალითად, მე მჭირდება, არა, უკაცრავად 4 წელიწადი, თქვენ დაგხვეთ, რომ იმისთვის, რომ მიიღოთ იურიდიული დიპლომი ექსტერნატ, თუ რა ქვია მაგას, არ ვიცი, მე არ ვიცი, წესი რა თქმა უნდა, ყველა უნივერსიტეტში ყველა ჩემი დიპლომი ნამდვილია. მაინტერესებს, ესე იგი, მე არ მესმის, აი მე მაგალითად დამთავრებული მაქვს როგორც ამერიკაში, ასევე ევროპაში რამდენიმე უნივერსიტეტი და ყოველს ქონდა განსაზღვრული რაოდენობა წლები, რაც უნდა მესწავლა. და არავინ არ დაუშვებდა გამონაკლისს, რომ ორწლიანი მაგისტრი მე ერთ წელიწადში დამეხურა და შეეცვალა ამისთვის ჩემი სწავლის 97 წლის. თქვენ თუ არ წაგგიქვით, გასაგები, ანუ კანონდებლობის მანიპულაციას 90-იანი წლების საქართველოში იმისთვის, რომ თქვენთვის მოეცა დიპლომი, რომელსაც არ იყავით უფლებამოსილი, თქვენ არ თვლით, რომ თაღლითობაა, ხო? კანონდებლობა არსებობდა, აღნიშნული დიპლომი გაცემულია კანონდებლობის სრული დაცვით. 90-იანი წლების საქართველოზე არის საუბარი, ანუ თქვენ მიგაჩნიათ, რომ 90 დაათიანი წლების. ა, გასაგებია და მაშინაც მოსამართლები ღმერთები იყვნენ. მაშინაც არსებობდა კანონმდებლობა. თუ როგორ იყო გამბავი? არა, და 90-იანი წლების მოსამართლებს რას ფიქრობთ, მაინტერესებს? 90-იანი წლების მოსამართლებსაც ხომ? ანუ 90-იანი წლებში საქართველოში კანონი იწერებოდა საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე და მოსამართლე შესაბამის გადაწყვეტილებას იღებდა. ბატონო შალვა, თქვენ ხართ თაღლითი. თაღლითი ხართ. დიახ. ქალბატონო სალომე, ერთი წუთით ქალბატონო სალომე მოგიწოდებთ და გაფრთხილებთ ეთიკურად და კორექტულად პარლამენტის წევრისთვის შესაფერებელი საქციელით მოიქეცით. მე მესმის, რომ თქვენთვის კორექტულობა ძალიან შორს არის და ეთიკურობა, მაგრამ ელემენტარული პატივი ეცით პარლამენტს. არა, ძალიან თავი შეიკავეთ. თუ დამშვიდით და ხართ მზად, რომ ეთიკურად განაგრძოთ, მიკროფონს ჩაგირთავთ, თუ ეთიკურად ისაუბრებთ. გაგითიშავთ იმდეჯერ, ამდეჯერაც არაკორექტულად და არაეთიკურად ისაუბრებთ. მე თქვენ და თქვენს კოლეგებს ამ ეპითეტებით არ მოგიხსენიებთ და არც ჩემი კოლეგები. მიუხედავად იმისა, რომ უფრო მძიმე ეპითეტებით შეგვიძლია მოგიხსენიოთ. თავი შეიკავეთ. შეკითხების ერთი წუთით მომისმინეთ, ქალბატონო სალომე. ჩაგირთავთ. ერთი წუთით კოლეგებო. ნახეთ, საინტერესო ფაქტს აქვს ადგილი, ნახეთ. და ეუთოდრის წარმომადგენლებს კიდევ ერთხელ მინდა მივიმართო. მომისმინეთ ყურადღებით. თქვენ გაქვთ სავსებით საკმარისი დრო, დროში არ შემიზღუდი ხართ, ამას ხო დამეთანხმებით, რომ გაქვთ სრული შესაძლებლობა შეკითხვები დასვათ. განაგრძეთ შეკითხების დასმა ეთიკურობის ფარგლებში. ეხლა ბატონო შალვა, რადგანაც საზოგადოებამ, ნუ, დაადგინა, რომ აქ საუბარი იმაზე კი არ არის, რომ ჯიხურში სწავლობდით თქვენ თუ რა ვიცი, ეხა სადმე ბაღში.
არა, ეხლა ჩვენ უნდა გავაგრძელოთ თქვენი კვალიფიკაციის დადგენის ამბავი. ბატონო შალვა, ეხლა მე მაინტერესებს. თანაკურსელები არ იცით ვინ ყავდათ, საერთაშორისო სამართალს საერთოდ არ გაგივლიათ, არ გახსოვთ. პირველი საგანი რა იყო, როდესაც პირველ კურსზე ჩააბარეთ იურიდიულ ფაკულტეტზე, თუ შეიძლება რომ გაიხსენოთ. ყველაზე მნიშვნელოვანი საგანი თქვენთვის პირველ კურსზე. ნიშნავენ საგანი თუ პირველი? საფუძვლები, საიდან დაიწყეთ იურიდიული განათლების, რომ აცნობოთ საზოგადოებას, ნიშნავენია. 99 წლიდან დაიწყე აღნიშნული ინსტიტუტი. აღნიშნული ინსტიტუტი სიარული როდის დაიწყეთ იმას გარკვეულად? 99 წლის სწავლით დაიწყეთ. რა პროგრამაც არსებობდა, იმით დაიწყე. პირველ სამაში რა საგანი გაიარეთ მაგალითად? ზუსტად არ მახსოვს რა პროგრამაც არსებობდა, იმით დავი 25 წლის წინ რომელ ლექციაზე რატანსაცმელი მეც არ მახსოვს. მართლა ძალიან უცნაურია, იმიტომ რომ ყველა სოფიოს ყველა ქვეყანაში, ყველა იურისტი ნებისმიერ უმაღლეს სასწავლებელში სამართლებრივ განათლებას იწყებს რომაული სამართლის საფუძვლებისგან. და ძალიან უცნაურია. არა მარტო განათლება არ გაქვს მიღებული, ბატონო შალვა, არ გივლიათ საერთოდ აი ფიქტიურ არარსებულ უნივერსიტეტში ფეხიც არ გაქვს მიდგმული საერთოდ. აი ეს არის რეალობა და ამიტომ ხართ თაღლით, იმიტომ კი არა რომ გააყალ. ქალბატონო სალომე, თქვენ იქცევით პარლამენტის წევრისთვის შეოფერებელი საქციელით? როგორ არა? როგორ არა? ეხლა თქვენ რას ფიქრობთ, რომ მოგცემთ საშუალებას, რომ რომელიმე კანდიდატს შეურაცხყოფა მიაყენოთ? აქ ესეთი შემთხვევა არ გქონია და ყოველ შემთხვევაში მე ვაფრთხილებ. ამიტომ კეთილი ინებეთ ეხლა და პარლამენტის წევრს როგორ შეეფერება, ისე მოიქეცით. მე შეკითხებში თქვენ არ გზღუდავთ დროში და გითხარით, რომ დაგიმატებთ დროს. კეთილი ინებეთ და პარლამენტის წევრისთვის შესაფერისი საქციელით მოიქეცით. მესმის რომ ეს თქვენთან ცოტა შორს არის, მაგრამ მე როგორც ხდომის თავმჯდომარე ვალდებული ვარ მოგიწოდოთ. წინამდებ შემთხვევაში მაშინ ჩამოგართმევთ სიტყვას და გადავწევ ბატონ რომანს, რომელიც აქამდე არაეთიკურობით არ გამოირჩეოდა და კრიტიკულ შეკითხვებს სვამდა ეთიკურობის ფარგლებში. ეუთო ოდირის წარმომადგენლებს გთხოვთ დააფიქსიროთ, როგორ იქცევიან ნაციონალური მოძრაობის ზოგიერთი წარმომადგენელი, როგორ შეურაცხმყოფელად სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებენ კანდიდატებს. აგრძელებთ თქვენ ქალბატონო სალომე, ჩამოყალიბდით რომ ეთიკურად აგრძელებთ. გააგრძელეთ. დავადგინეთ რომ განათლება მიღებული არ აქვს ბატონ შალათადუმაძეს, იმიტომ რომ არ ახსოვს რა საგნებს სწავლობ და ეხლა მე მაინტერესებს ჩვენ უნდა აქ დავადგინოთ თქვენი კვალიფიკაცია. ნებისმიერ იურისტს აქვს წესით უნდა კონდეს არსებობდეს მის განათლებაში, რასაც ქვია, ასე ვთქვათ, საეტაპო საქმეები, რომელმაც განსაზღვრა მისი იურიდიული ხედვა. თუ შეგიძლიათ რომ დამისახელოთ რამდენიმე ესეთი საქმე, რომელმაც განსაზღვრა თქვენ როგორი იურისტი იქნებოდით. ზოგადად როგორი იურისტი ვიქნებოდი, განსაზღვრა იმ ცხოვრების წესმა, რომელიც ამ ქვეყანაში არსებობდა და სასამართლო პროცესზე ჩემა საქმიანობამ და ზუსტად ვიცოდი, როგორი იურისტი უნდა ყოფილიყავი მაშინ, როცა იურიდიულ საქმიანობას ვახორციელებდი, ზუსტად ვიცოდი, რა ცოდნები მჭირდებოდა იმის. უკაცრავად ერთი წამით. რა ცხოვრების წესზე მესაუბრებით? 90-იან წლებში ჩვენს ქვეყანაში იურისტის ვალდებულება ძირითადად იყო ქრთამების განაწილება მოსამართლეს და პროკურორს შორის. ეს ამან განსაზღვრა თქვენი ხედვა, როგორი იურისტი იქნებოდით? მაგ პერიოდში არ ვიყავი მე იურისტი და რა მაინტერესებს, ანუ არ გაქვთ პასუხი? მაგ პერიოდში მე ერთი თუ შეიძლება ერთი საქმე დაასახელოთ, ან ევროპის ადამიანის უფლებების სასამართლოსი, ან ნებისმიერ სხვა სასამართლოსი, რომელმაც განსაზღვრა თქვენი ხედვა იურიდიული, რა იურიდიული ტაქტიკის და ტექნიკის გამოყენებას აპირებთ ადამიანი, რომელიც აპირებს, რომ იყოს უზენაესი სასამართლოს მოსამართლე და შესაბამისად კანონის ანალოგიაშზე, რაიმე რა არის კანონის ანალოგია, იცით? და კანონის ანალოგიის რომელიმე მაგალითი დამისახელეთ, რომელიც თქვენთვის არის მნიშვნელოვანი. ძალიან მარტივ რამეს ვთქვა. გთხოვთ, პირველ კურსელ იურიდიულ სტუდენტს ნებისმიერ შეუძლია პასუხი გასცეს. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობა გინდა თქვენ? მე პირველი კურსის იურისტი არ ვარ. ანალოგიის გამოყენება რო ვიცი და წარმატებულად რო შემეძლო, ეს არაერთხელ მაგ და ეს არაერთხელ მაგ დამტკიცებული, ამიტომ
მაგ ნარატივის წაყვანას რო პირველი კურსი საქმეს ვერ ასახებ გასაგებია ბატონო შალო თქვენ ხართ უვიცი და თაღლით მადლობ ხალ ბატონო სალომე თქვენ ხართ პარლამენტის წევრი რომელიც აჩვენებთ როგორი უნდა იყოს არაეთიკური პარლამენტის წევრის სახე ეს არის სამარცხინოს აქციელი თქვენ ხართ ადამიანი რომელიც იქცევით არაეთიკურად თავი შეიკავეთ და ძალიან სამარცხინოა, როდესაც პარლამენტის წევრი გქვია და ასე არაეთიკურად იქცევი. ბატონო რომან. განაგრძეთ. ბატონო სალომე, ნაციონალურ მოძრაობამ რატო თქვით უარი ხორავას ქუჩაზე შექმნის ამ კომისიაში მონაწილეობაზე? ინტერესი ჰქონდათ? და ეხლა ინტერესი გაქვთ რომ ბატონ მალხაზ მაჩალიკოშვილთან დაკავშირებით ობიექტური იქნება? ანუ მაშინ არ ჰქონდათ ხორავას ქუჩაზე მომხდარ ტრაგედიაზე ინტერესი, ხო? ანუ პოლიტიკური ინტერესი არ ჰქონდათ? აი ეს არის თქვენი რეალური სახე, სამარცხინო სახე. კეთილი. მესმის რომ თქვენთვის ეს ტკივნეულია. ბატონ რომანს მიეცით საშუალება რომ გააგრძელოს. თქოთ ბატონო რომან. განაგრძეთ, იმედია თქვენი კოლეგები მოგცემენ ამის საშუალებას. ჩვენ გიმატებთ დროს და